ჩავიღვიძეს და ასეთი ამიტი დაგხვდა. დედას რა არის? ბაბა. თოლის ბაბა? გამარჯობა მეგობრებო. პირველად შემოგვივიდა საქორწილო ტორტის შეკვეთა. და ახლა მივდივართ საყიდარზე. Thank you.
მეგობრის ქორწილში მივდივართ. რამდენი ხანია ქორწილები გვენადრება? განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში საერთოდ არ იყო ხოლმე ჩვენ საახლობლოში ქორწილები. სამაგიეროდ გუშინდა დღესაც ქორწილებში ვგუგუნებთ. ეს არის ჩემი ლუკი.